მეგობრებო, ჩვენი ახალი ბინის ვიდეოს მოყვა ძალიან თბილი გამოხმაურება, რის გამოც დიდი მადლობა თქვენ და რახან დაინტერესება დიდი იყო. ეხლა ვაჩვენოთ, პირველ რიგში ვიდეოები ხომ გახსოვთ საიდან დავიწყეთ და სად გვინდა რომ მივიდეთ რენდერების მიხედვით. დავუწყოთ ერები. ეს არის ჩვენი მისაღები და იქნება ასეთი. ეს იქნება ჩვენი პაჭეჭა ქუნქულას ოთახი და ესაც ჩვენი საძინებელი. ეს არის სამზარეულო, სადაც ნიკა მომიმზადებს ხოლმე გემრიელ ყავას და იქნება ასეთი. შემოსასვლელი დიდი სარკით. და ეს მესამე პატარა ოთახი, რომელსაც დარწმუნებული ვარ ფუნქციას მარტივად გამოვინახავთ. დაპროექტების დროს მეც ყველაფერი მომწონდა და მაგიტომ ვარ ახლა ცოცხალი, იმიტომ რომ ყველაფერზე ვეთანხმებოდი და როგორც მითხრეს PlayStation-ს დამიდგავენ აქ. რისთვისაც მადლობას ვუხდი ჩემს მეუღლეს და დიზაინერს. მოკლედ იმას დიდი კომფორტი არაფერი არ არის, როდესაც წინასწარ იცი შენი სახლი როგორი გამოვა, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა Elite Designs, რომელმაც ეს ლამაზი რენდერები შექმნა და სახლი დაგვიპროექტა და ოჯახ გამძლეობისთვის ქეთის უძლევდა ორი თვე. შემოსასვლელი დიდი სარკით. ესე.